ძალიან მნიშვნელოვანია თემზის კარგი არჩევა უნდა ვისწავლოთ. ამიტომაც ჩვენ ჩვენი ჟურნალისტი თაკო ჩარგოლაშვილი მივავლინეთ ბაზარს, ფიშ მარკეტს და ის იქ ადგილზე გარკვევს როგორ უნდა არჩიოს თევზი, ისე რომ ის ყველა სარგებელი მივიღოთ, რომელზეც ახლა ჩვენმა ექიმებმა გვიაფეს. Oho, საოცარ სამყაროში აღმოჩნდი. Ხვის პროდუქტები, რომ განსაკუთრებულად სასარგებლოა ჩვენი ჯანმრთელობისთვის, ამაზე ყველაფერს ახმდებით. Თუმცა, ვიდრე შორეული ოკეანიდან, ზღვიდან, დინარიდან თუ აკვარიუმიდან ის ჩვენს მაგიდაზე მოხვდება, დისტრიბუციის, შენახვის და რეალიზაციის ძალიან ხანგრძლივ ეტაპებს გადის. Იმისთვის, რომ მან შეინარჩუნოს თავის სასარგებლო თვისებები, მნიშვნელოვანია ეს პროდუქტი დაცული იყოს გარკვეული სტანდარტებით. Სწორედ ამიტომ, ბესტუმრად ფიშ მარკეტს, სადაც ზღვის პროდუქტების ყველაზე დიდი არჩევანია და სწორედ აქ გავარკვევთ, როგორ უნდა გავარჩიოთ თევზი, არის ახალი თუ ძველი. Გამარჯობა. Გამარჯობა. Პირველ რიგში ჩემთვის განსაკუთრებულად საყვარელ გარემოში აღმოჩნდი, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს ზღვის პროდუქტები. Მაგრამ დახმარება მჭირდება თქვენი, მინდა რომ გამარკვიოთ და მითხრათ თავდაპირველად აი რა პირობებში უნდა ინახებოდეს ზღვის პროდუქტი. Სანამ იმაზე დავიწყებთ საუბარს, თუ რა პირობებში უნდა ინახებოდეს თევზი, აუცილებელია აღვნიშნოთ თუ რა გზას გადის თევზი, იქამდე სანამ აღმოჩნდება ჩვენ დახლზე. Უპირველეს ყოვლისა უნდა აღვნიშნოთ, რომ თევზი ჩამოგვაქვს ნორვეგიიდან, ყველასთვის ცნობილი ნორვეგიული ორაგული, რომელიც თავის წვერიდან მესამე დღეს უკვე გვაქვს დახლზე წარმოდგენილი. Ამის შესაძლებლობას გვაძლევს სწორი შეფუთვა, სწორი ტრანსპორტირების პირობები და სწორი შენახვა. Თევზი აუცილებლად ტრანსპორტირდება პენოპლასტის ყუთებში, სადაც შენახულია და უზრუნველყოფილია ტემპერატურული რეჟიმი, არის დაყინულებული სპეციალური ყინულით, რომელიც თევზს უნარჩუნებს ხარისხს, უხანგრძლივებს ვადას და მაქსიმალურად სასარგებლო ნივთიერებებს ინახავს ის, რაც უნდა მივიღოთ თქვენ და ჩვენ. ერთია, როდესაც გვიყვარს მისი გემოვნური თვისებები და თქვაც მოაქვს ის სარგებელი, რომელიც ჩვენთვის მნიშვნელოვანია, მაგრამ მეორეა, რომ უნდა ვიცოდეთ, ხო, როგორ გავარჩიოთ თევზი, არის ძველი თუ ახალი. ჩვენი კომპანიის ჩამოყალიბების იდეა მდგომარეობდა იმაში, რომ არ არსებობდა ისეთი ადგილი ქალაქში, სადაც შეიძლებოდა მოსულიყავი აგერჩია, გაუყინავი თევზი. ანუ ხაზის გასმამდე რომ არის გაუყინავი. Ანუ ეს მას ნიშნავს, რომ პროდუქცია თევზი წყლიდან ამოყვანის შემდეგ არანაირ გაყინვის პროცესს არ გადის და ხდება ჩვენ დახლზე. ამიტომაც ორგანოლეპტიკური მახასიათებლები არის ძირითადი, რითაც შეიძლება განასხვაო კარგი ხარისხის თევზი და უკვე ვადის მიწურულს მისული თევზი. პირველ რიგში არის სუნი, რომელსაც აქვს სპეციფიური სუნი, ანუ კარგ თევზს არასდროს არ აქვს სუნი. მეორე არის თვალები, ანუ თვალების უნდა იყოს გამჭვირვალე, აუცილებლად უნდა ჩანდეს კარგად, ანუ არ უნდა იყოს გუნდოვანი. Იმისათვის რომ დარწმუნდეთ, შეგვიძლია აი მაგალითად ამოვიღოთ ნებისმიერი თევზი. აი. დახედოთ, ანუ არ არის გამომშრალი, არ აქვს სუნი, აი რა ვიცი. სუნი არის ცნობა, კი ბატონო. გულწრფელადა რა აქვს? კი, აქვს ზღვის სუნი. არასდროს კარგ ახალ თევზს ხორცის სტრუქტურა არ ეშლება. თევზის სტრუქტურა აი არ სკდება მთლიან გაყოლებაზე. ხა, აი ამ წამს მოსული თევზია ეს, აი ნახეთ. ეს არის შავი ზღვის კეფალი, რომელიც აი ანალოგიურად გამჭვირვალე თვალი. სუნი აქ შეგამოწმო. თვალი გამჭვირვალე აქვს. სუნი ნამდვილად არ აქვს. ზღვის არ. წარბილიც არის. ყველაზე რთული პროდუქტი არის ზოგადად აი ზღვის პროდუქტები, გამომდინარე იქიდან, რომ არის ეგზოტიკური და საქართველოს ადგილმდებარეობა იმდენად შორია, რომ ლოჯისტიკურად, ფიზიკურად ვერ არის შესაძლებელი ჩამოიტანო გაუყინავი. მაგრამ არის მიმართულება, თქვა შრი-ლანკას აიდანაც გვაქვს აწყობილი მიმართულება და ჩამოგვაქვს გაუყინავი კრევეტით, ჩინოსით და სხვადასხვა თევზი, მაგრამ არის მიმართულება, რომელიც არის თქვა მაროკოს რვაფეხა ან პატაგონიური კალმარი, რომლის ჩამოტანა ფიზიკურად შეუძლებელია გაყინვის გარეშე. თუმცა აი გემოვნური თვისებები ამ შემთხვევაში შეიძლება იგივე სარგებლობა მისცეს. ზუსტად, კი, იგივე სარგებლობა არის და რვაფეხის მომზადების პროცესში გაყინული პროდუქტი უფრო მარტივად და უფრო რბილი ხდება მომზადების პროცესში, ვიდრე გაუყინავი.
შეგვიძლია ამოვიყვანოთ. ეს ესა ხალხი ამ ხვარ მჭერი არა მაგარი. ამაირია. აი მაგარი გამძიმია. Მოკლედ გავარკვიე რა პირობებში უნდა ინახებოდეს სხვის პროდუქტი იმისთვის რომ თავისი სასარგებლო თვისებები და სიკეთეები შეინარჩუნოს. Ახლა კი გადამრჩენია შევარჩიო სხვადასხვა სახის თევზი, სხვის პროდუქტი და ვიზრუნო იმაზე, რომ ჩემი ორგანიზმი კიდევ უფრო გავამდიდრო ომეგა-3-ით, პროტეინებით, კალციუმით, B-ჯგუფის ვიტამინებით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Thank you.